ერთი მონაწილე იმ აქციის, რა გინდოდათ, გადადგეს მთავრობა, მოითხოვთ კონკრეტული პასუხისმგებელი პირების შეხვდნენ და ასე შემდეგ. ეს იცოდით წინასწარო არარეალური იყო, ხო? უცბად მისვლა სამინისტროსთან, უცბად იმის მოთხოვნა, რომ გამოვიდეს ახლა მინისტრი შეხვდეს. მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ არც გასული წლების განმავლობაში არც ერთი მაღალჩინოსანი არ გამოსულა და არც ერთი აქციის მონაწილეს ესე არ შეხვედრია, ხო? ანუ ამიტომ ხო არ გაჩნდა ეჭვი, რომ ეს იყო პოლიტიკური ნაწილი? მე არ ვარყოფ იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ძალიან მძიმე დღეში. ირაკლი რაც საუბრობდა, 31.322 ზარია და აქედან 29.870 ამბობს, რომ მათ გაუძვირდა ცხოვრება. მაგრამ დიახ, ტელემაყურებელს რა თქმა უნდა თანხმდებით იმაზე, რომ ამ ადამიანების პრობლემები ყოველთვის იყო რატომღაც უგულვერყოფილი, მაგრამ მე ვერ დაგეთანხმებით, რომ ეს იყო პოლიტიკური სპეკულაცია. გამომდინარე იქიდან, რომ ამ ადამიანებმა მაგალითად პირადად ჩემს არასამთავრობო ორგანიზაციაში მოიტანეს 300-ზე მეტი წერილი სხვადასხვა სტრუქტურებისთვის მიმართული. მოიტანეს ასევე საქართველოს პარლამენტიდან, ადამიანთა უფლებების კომიტეტიდან და სხვადასხვა სტრუქტურებიდან დადებული რეზოლუციები მინისტრებთან. იყო 1000 დაპირება, როგორც საარჩევნო, ისე პირადი დაპირება, თუნდაც ბატონი კვირიკაშვილის, ბატონი სერგიენკოსი, სხვადასხვა გამგებლის და ასე შემდეგ. და სწორედ აქედან გამომდინარე, რადგან ყველა დონეზე გავლილი მინისტრი იქნება, მაჟორიტარი დეპუტატი იქნება თუ ასე შემდეგ და მათი დაპირებები დარჩა შეუსრულებელი, ამ ხალხს უნდოდა და სურდა, რომ შეხვედროდნენ პრემიერ-მინისტრს. მაგრამ არ იყო პოლიტიკურად, არანაირი პოლიტიკურად დაგეგმილი, მაგრამ დაემთხვა ის აქცია, რომ ბატონი ღარიბაშვილი ბრძანდებოდა ბრიუსელში იმ დღეს და ეს ინფორმაცია ამ ხალხს მიუაწოდე და შემდეგ ითხოვდნენ ბატონ ვიცე-პრემიერთან შეხვედრას. სამწუხაროდ იმ დღეს ჩვენს სახელმწიფო კანცელარიაში მოვისმინეთ შემდეგი სიტყვები, რომ ნახევარი მთავრობა არის შვებულებაში და ნახევარი მთავრობა არის მივლინებით და ერთი კომპეტენტური ადამიანი არ იყო კანცელარიაში. ეს თქვა საქმის წარმოების სამსახურის უფროსმა და ამან გამოიწვია შემდეგ ყველაფერი, ერთ წუთს დავასრულებ თუ შეიძლება, ამან გამოიწვია შემდეგ ყველაფერი. და აქ ბიუჯეტის შევსებაზე საუბრობდი და მე გეტყვი დღეს ბიუჯეტს როგორ ავსებენ, ისე რომ იჭერენ სოციალურ დაუცველ მოსახლეობას, რომელსაც 58 ლარი აქვს შემოსავალი, 58 ლარი აქვს შემოსავალი და დღეს სასამართლო მათ 300 ლარიან, 400 ლარიან და 500 ლარიან ჯარიმებს აწესებს. კურსიო ერთი წუთი რა ლარის კურსიო მაინც შეენარჩუნებინეო და მე თქვენთან მაქვს კითხვა, რის საფუძველზე, საგარეო ვალების საფუძველზე, როდესაც თქვენ საზოგადოებას ატყუებდით, რომ ლარის კურსი ინარჩუნებდით და 2008 წელს, როდესაც საქართველოში იყო კრიზისი, 2008 წელს, როდესაც იყო რუსეთ-საქართველოს ომი, როდესაც საქართველოს ყველაზე მეტად უჭირდა ლარის კურსის გამყარება და რის საფუძველზე, იქნებ მიპასუხოთ რა? კარგი, უპასუხე და აქეთ უნდა გამოვიდეთ. მოკლედ უპასუხე. და ჩვენთვის გასაკვირია არის, რომ დღემდე კიდევ თქვენი პირადი პრეზიდენტის პოლიტიკას ატარებდა თქვენ ეხლა რო საუბრობთ ამ სტუდიაში, იმიტომ რომ ძველი ხელისუფლების პირობებში იყო, რომ ბიზნესმენთა დატერორები, სხვადასხვა პიროვნებების შევიწროვები და ეს იქნებოდა ციხეში ჩასმა, დამუქრება და ადამიანის წამებით ხდებოდა სწორედ ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტის შევსება და სწორედ ამის ფონზე ხდებოდა ის, რომ ჩვენი ბიუჯეტი და ქვეყნის ეკონომიკა თითქოს მყარდებოდა და დღესდღეობით მინდა მოუწოდო საზოგადოებას, რომ ის, რომ დღეს ჩვენი სახელმწიფო მივიდა ამ შედეგამდე, სწორედ ქვეყნის მიერ წარმოებული ცდარი პოლიტიკის შედეგია. უბრალოდ უნდა გცხოვარონ ეს საზოგადოება თვალში ნაცარს აღარ აღწევს. მადლობა, მორალური უფლებაც კი არ გაქვს აკროსი ხატა თქვენ გასაუბრებით. ძალიან მარტივია, თქვენ უბრალოდ ვერ ერკვევით საკითხში, იმიტომ რომ ერთი დღე არ მიმუშავია საქართველოს თავრობაში და არც სტრუქტურაში და ეხლავე გეშლებათ მისამართი, გეშლებათ მისამართი აშკარად და გეტყვით ასევე მეორეს რა, რომ თუ ვინმეს იჭერდნენ, იჭერდნენ დამნაშავებს და ეს დამნაშავები ყოველთვის უნდა დაიჭერ და დღეს იჭერენ სოციალურად დაუცველ მოსახლეობას და იჭერენ არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებს, რომლებსაც ატარებენ მონიტორინგს არჩევნებს. მადლობა, გადმოვდივარ ზურნალში. მე მგონი საჩხუბრად ხართ მოსული, გიხდებათ ეს ფონი. გიხდებათ, აღელდით გიხდებათ. არ უყვები თქვენს პროვოკაციას. მაურის გარეშე უკაცავად უკან ძალიან. იმიტომაც იხართ უმცირესობაში და ვერასოდეს ვერ მობრუნდებით. უკაცავად, ძალიან დიდი ბოდიში. მესმის რომ თემა არის ძალიან მწვავე, მაგრამ იქნება ასეთი ხმაურის გარეშე. სანდრო